ჩართულია. დავით, ჩართულია. დაიცა გიო მოვალ ეხლავე. My hand. Yes, when glider stand up your hands will be free. ბოლაკადა იგი შეგვიდია და პირველი ზიაბია ორივე. Don't sit. Move. Ajuda. Macarias Torres. Aureo. Chimale! Basta! ჩამატარე რა რამ დაშვები აჩი ჩუ მარცხნა უნდა გამოხვიდო მარჯვენა გაატარო რომ მიეკარი მაკედელს ო
want to go down, bro, just tell me, okay? Yeah.